თურმე გადაიდო ამ საღამოს. ვინოთ სალომე ზურაბიშვილს, რომელიც მიმართავს აქციის მონაწილეებს. მე მგონია ბაზარობაზე ჩემთან მოდიან. მე მინდა რომ გისურვოთ მშვიდობიანი საღამო, არ იყოს აქ არანაირი პროვოკაცია, ნაძვის სანთება ამ საღამოს აღარ იქნება და თქვენ ყველანი ერთად იყავით მშვიდობიანად, იყავით კარგად და მე ვარ თქვენთან ერთად, იმიტომ რომ აქა არავის არ დაუშვებთ და არც ერთ პროვოკაციას არ დაუშვებთ. მე ვარ თქვენთან, თქვენ ხართ ჩემ გულში. ბატონ პრეზიდენტ, საუბარ! საუბარ! ისია.